Problema are the sets Euro Kavshiris are Madgan Rebit Uilze, Dapuznebit Acherben, Ragatis Dapinan Sebas, Uiliari Zalian, Sudida, Escargat, Arahasiatebs, Euro Kavshiris are Madgan, Samisha Hepsakatos, Premier Minister Irak Likobahizem, Journalist Tansao Brises Ganatada. It was a Gamjurobis Canonis Mirebishem, the Garkori Dapinan Sebevichecher, the Rabbi Dielo, the Batasset Organizatives, Taurobis Metaur Magnisharon Tura Meshecherda, Qualaperi Zalian, Martiva, da Compensir Deba. Visit Mitsaubariam Siretan Hebs, that's Novicis, Euro Kavshirma, Europis, Shudobis Pondidan Sakarto. Ოცდაათი მილიონი ევროს მოცულობის დახმარების გაყენვის შესახებ განაცხადა. Ოცნება რეალობას არ აღიარებს და ამტკიცებს, რომ ყველაფერი რიგზეა მაშინ, როცა ეს ასე ნამდვილად არ არის. Ამის შესახებ ამერიკის ხმასთან ინტერვიუში სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯეიმს ობრაიანმა ექსკლუზიურად განაცხადა. Სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი განმარტავს, რომ ამ კანონის ამოქმედებით ერთ-ერთი ის ნაწილი ზარალდება, რომლის გარეშეც არჩევნები სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩატარებულად ვერ იქნება მიჩნეული. Ჯიმ ობრაიანის აზრით, მართველი გუნდის ნაბიჯები რუსეთ-საქართველოს საინფორმაციო სივრცეში უპირატესობას ესობის მოპოვებასაც უადვილებს. Მან ისაუბრა ბიძინა ივანიშვილის სანქციების საკითხზეც. Ჩვენ არ დაგვისანქცირებია ბატონი ივანიშვილი. Ის იმეორებს, ამტკიცებს თითქოს ეს გავაკეთეთ. Ფიქრობ ეს რეალობასთან აცდენაა, აცხადებს ობრაიანი. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი კულტურის სამინისტროს გაუქმების მომხრეა. Მისი შეფასებით, ამ ფორმით კულტურის სამინისტროს არსებობა დრომოჭმული პრაქტიკაა და ფიქრობს, რომ უწყებას დაქვემდებარებული ინსტიტუტები დამოუკიდებლად უფრო ეფექტიანად იმუშავებს. Გარდა ამისა, პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ქართული კულტურის პოლიტიკა იმავე მდგომარეობაშია, როგორც ქვეყანა, რომელსაც მისი ხელისუფლება ევროპის კართან ბლოკავს. ზურაბიშვილის შეფასებით, მინისტრი თეა წულუკიანი მხოლოდ სიმბოლოა კულტურის სფეროში არსებული პრობლემებისა. Ukrainian საგარეო საქმეთა სამინისტროს ახალმა ხელმძღვანელმა ანდრეი სიბიგამ საქართველოში Ukrainian საქმეთა დროებითი რწმუნებულის მიხეილო ხარიშინის გაწვევის გადაწყვეტილება მიიღო. Ამის შესახებ სიბიგამ Ukrainian ელჩებთან და გენერალურ კონსულებთან შეხვედრის შემდეგ სოციალურ ქსელში დაწერა. Მისი თქმით, ომში მყოფი ქვეყნის ელჩები ომის რეალობისგან მოწყვეტილი ვერ იქნებიან და ამასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება საქართველოში Ukrainian დროებითი რწმუნებულის გაწვევის შესახებ. Როგორც მან აღნიშნა, დღეს ყველა ელჩი უნდა იყოს მოთამაშე მწვრთნელი, რომელიც არ ელოდება ცენტრის მითითებებს, არამედ მოქმედებს პროაქტიულად, იღებს პასუხისმგებლობას და საკუთარი მაგალითით აჩვენებს უკრაინული დიპლომატიის სიძლიერეს. Ukraina ომის გამარჯვების დეტალურ გეგმას ჯო ბაიდენს, დონალდ ტრამპსა და კამალა ჰარის წარუდგენს. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვა შეგანაცხადა. მისი თქმით, ამ გეგმის შესახებ უკვე ისაუბრა იტალიაში ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის დელეგაციასთან შეხვედრისას. როგორც მან აღნიშნა, ახლა მნიშვნელოვანია შემოდგომის დასაწყისში უკრაინის პოზიციების გამყარება, რუსული ტერორისგან ქალაქების დაცვა და მეტი შესაძლებლობა ფრონტზე მეომრებისთვის. Ungretis Premier Ministris Viktor Orbanis განცხადებით აგრძელებს მუშაობას ეგრეთ წოდებული სამშვიდობო მისიაზე, რომლის პარგლებში ცდილობს თავიდან იქნას აცილებული უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის ესკალაცია. მისი თქმით, უკრაინასა და რუსეთში ვიზიტის შემდეგ მან ევროკავშირის ლიდერებს სამშვიდობო გეგმა გაუგზავნა, რომელიც მოგვიანებით მედიაში გაჟონვის გამო გამოაქვეყნა. Უნგრეთის პრემიერის მტკიცებით მისი სამშვიდობო მისია არ დასრულებულა და მიმდინარეობს მუშაობა საერთაშორისო დონეზე. Როგორც მან აღნიშნა, გაჩნდება ახალი დამაჯერებელი ინიციატივები, რომელთა ნაწილის ნახვა უკვე სექტემბერში იქნება შესაძლებელი. Iranis parlamentis sagareo politikisa da erovnuli usaptqvebis komitetis tsevrma Ahmad Bakhshaem Ardestani maghiara, rom rusets miatsodes iranuli balistikuli raketebi, romlebits mas Ukrainis dasabombas jirdeba. Amis shesakheb man iranul gazet Dirban Airantan intervyushi ganzatskhada. Ardestanim komentari gaaketa dasavluri mediis ganzkhadebebze rusetistvis balistikuli raketebis gagzavnis shesakheb da tkva rom Teherani izulebuli azarmos barteruli gasvlebi rusettan chveni motkhovnebis dasakmaqopileblad kerzo soyasa da khorblis importis shemtkhovashi. Tu comandas.